მე უნდა გესაუბროთ ცისიზე. ეს არის დედას ფისუნია. 14 წლის. იყო დაახლოებით 3 კვირის რომ მომიყვანეს. ძალიან პაწაწკუნტელა იყო. საწოლზე ვერ ამოდიოდა, ამიტომ ბალიშებით გავუკეთე კიბე. და ჩვენ ერთად გავიზარდეთ. ეს არის ჩემი პირველი შვილი და ჩემი სიყვარული, ჩემი სიხარული. მე შენ ძალიან, ძალიან მიყვარხარ. იცი დე? და ძალიან ტკბილი ფისოა. და იცი რატო კნავის ხოლმე ვიდეოებში თუ ხმა შემოგესმებათ? იმიტომ რომ დედიკო უნდა მხოლოდ მე სხვათა შორის ამ ჯიშს ერთი პატრონის ამოჩემება ცოდნია რა და სხვასთან არ მიდის და ეს სილამაზე მიყვარხარ ცისი ძალიან მიყვარხარ.